გამარჯობათ ხალხო, ეს არის მეგა GG Player, ჩვენ დავბრუნდით როგორც ყოველთვის MyPlex-ზე, რატომღაც მინიგეიმები გადავწყვიტეთ და თავი დავარევ. მე მარტო არა ვარ, ესაა ჩემი ძმაკაცი. რა რო სასწავ მე ვარ დატკა. ხო და მომჭირეთ საგარე ვცდილებს. იმიტომ რომ ამას პრობლემები შეექმნა რატომღაც. და რა ვიცი. ეხლა ჩვენ ვაკლებთ Mix Arcade-ზე ხუთი ან 10 ჯობია ვაკლებთ. 10 ხო. და მოდი ჩვენი ფეთებიც გავაცნოთ. ხო. ჩემ ფეთი ისედაც ჩემ პატარა ძაღლი ღირსაყვარელია ხალხო. ყველაზე მდიდარი ესაა. მოკლედ ღირსაყვარელია. არ მინდა დრო ტყუილად დავკარგო და თავი მოგაწყინოთ, ამიტომ პირდაპირ საქმეზე ისე შედი რომ მეც შემოვიდე, კაი? ოკეი. აჰა, ნუ ხალხს ის მოვახსენოთ, რომ იმაზე ვართ ჩვენ, რა ქვია, პარტი გვაქვს შექმნილი და მაგიტო როცა ნიკა შევა, იქვე შევდივარ მეც. ნიკა, 28. აუ, ელ მუჩაჩო პიგი, აუ. მუჩაჩო პიგო, მაგარი არის მუჩაჩო პიგო. ეს ისა. ხო, ღორები რო ხარ. და ისა ასასინიც რო ერთი. ქართული არა, ეს ქართული არა. ანუ ქართული აღა და ინგლისური არა. ხო, ელ მუჩაჩო პიგო, მღადაობა რა. ისა, აი ეს მაგარი მაპი არის, ისე კუნძულები არის ცოტა რა და ეს ვერ ვუტყავ. ვაიმე ჯანდაბას. არჩა. ნიკა პირველი მოვხდი. კაი, არ გავიღადავე. ოპა, მე კი რაღა ჩამაგდეს. დავი, დავი, ხალხო. ერთი კაცი წავიგდე. მე უკვე ერთი ჩავაგდე. მე რამდენი ჩავაგდე? ო, ეს ღორი, პატარა ღორი რო არის ეგ მაგარი. აი ეს საჭმელებს კი არა და ბომბებს. ნო, გადავყარე ხალხი. აუ მე ჩამაგდეს. თხაც გადავაგდე, სხვა. ოპა, ეს რა არის? ვიცი, ის ბომბებს იცვის ეგა. მიდი მუნ კ მუნ მიდი მუნ ნაიტ სულ რაც ქვია. კ ნა კ ნი კ არ ვიცი როგორ იკითხება, მაგრამ თუ არის ისა ბევრზე. საღოლ ნიკა. პირველზე გავედი. გიჟი ვარ რა, მაგარი მაპია. არა, სახელი გაქვს მაგარი შენ. საუკე ვირა ჯანდაბა სახელი დამერქვა პროსტო. თუ არის მე, ანუ თუ არის მებრძოლი? მე კნიგ ხ მებრძოლია ხო. ხო. ეს რომელი არის ნიკა? აა არ ვიცი ეს რომელი არის, მაგრამ მგონი ეს ჯამპი არის? აა იმე ნეტა ეს დრაკონი რომ მოხდეს. ხო ისა რა, ნეტა. ნეტა ისა. უ, ეგ ეგ არის? არ არის ეგ. არ ვიცი. 9 TNT კაია. It's so good. TNT მაგარ ძვირფასია. ტე მოიცა ეხლავე გეტყვი რამდენიც მაქვს. ტე მაქვს უიმე იო ემო ნული მაქვს ტე. მე 21. არა 129 ისა მაქვს. ხალხო მოდი ვიკაიფოთ. აბა, წავიდა. ენდერპიალზე ვზივარ. და რაზე? ენდერპიალზე. 11 ცალი მაქვს ხო იცი ეგ? ოჰო, 38 ცალი დავხარჯე ის ვიდეოს რო ვიღებდით. მაშინ. ადრე. რაც დავფრინავდი და ჰაკერი რო გეგონე. თან ჰაკერი მეგონა ეს რა შვებათ ხო მატორზე არის თქო და. ხო. ხო კაროჩე. ამორტიზატორმა ჩამპა ჩემ ნიკა. აუ ნიკა ის არიტო, ის არის მე რო არ მევასება. მე მიყვარს პირიქით. აუ ეს არა ეს მაპი მაგ ერთ მაგარი მევასება, მაგრამ თუ ის აი აქ ბიჭო, აი შენ რო იღებდი აქ ხო პირველზე გავედი მე. ხო მე გავედი მე დებილო მე შენ რო მე ძალიან ჩავ. წაგება და მოგება ძმები არიან და თუ მეტეს ძმაკაცებში მე სულ კიდია პირველობა და მეორე. მეც მას მთავარია ვიდი მთავარია კაროჩე გავერთოთ რა, ითამაშებ იმის რა შექმნილი ჩემი ის რომ გავერთოთ და არა ისე საგინებლად და ვახ ჩემი ეს რა გამიკეთე ბიჭო შუტკას ისა ხუმრობას გიხსნი ხუმრობას გიკეტა და საგინებლად არა არის და ეს თამაში არის რომ გაერთო და ითამაშო ძმაკაცებში რა და რა ვიცი ესე თან ონლაინ. ო, ჩემ კლასელებს კაი კომპიუტერები არ აქვთ, ისე რომ იცოდეს, კლასში ყველაზე მაგარი კომპიუტერი მე მაქვს. მეც ჩემთან მაქვს ყველაზე მაგარი. არა, ჩემთან თუ სიმართლე გითხრა ერთი როგორ თქვა 20 10000 ლარი არ ვდელი არის. კაროჩე აი ისა აქვს, აი ხუთი ყველა მაგარი დამატებული აქვს კაროჩე ვიდეო კარტაზე ყველაფერი. ჩემი აი სამი არის და აი ხუთამდე გაძლიერებულია. აი ხუთი მაინც მოვიგე. რაღაცეები. პირველზე გავედი მაინც. უკვე მე სამეზე გავედი. კაი არის თო. ვიდეოს გადამღები რომ პირველზე გადი, მაგარია. ხო. აი ეგ ყოველთვის კაია. აი ეგ გამოიხატება. ანუ ვიდეოს გადამღები ყოველთვის გამოიხატება აი ისეთ პერსონაჟებს, რომელიც ჰაკს არ იყენებს და ისეთ პერსონაჟებს, რომელიც მინიგეიმებში პრო არის. აი პროც ძალიან პროც არა ხარ შენ, მაგრამ წინა ერთ მოგახსენოთ, ახლა შეიძლება ზემეტი იყოს ამის ლაპარაკი, მაგრამ წინა მინიგეიმში ვიღებდით ვიდეოს და სამწუხაროდ მე ბანიქამში მიკროფონი მქონია გათიშული. და ისე ლაპარაკობდით და ვლაპარაკობდით. ძალიან მაგარები გადავიღეთ ყველაფერი, მაგრამ აუ ეს აუ კარგ ჭაზონა დავდგე ფეხებზე მკიდია. კი არა, იქითკენ არის ერთი დიდი ხე რა და იქ უნდა ავიდეთ. ხო ვიცი? მუნ, სად ხარ? ამოდი აქ ზემოთ. მოიცა. საგარა ფრთხილად. ოპა. ხეზე კი არა ვარ. უიმე, ბიჭო, ეს ისე ერთმანეთს რო კლავ. მე კი ის ერთი დიდი ჩონჩხი. აა, ჩონჩხები, ე? ჩონჩხები დებილობა არის. აი აი ბიჭო,. აი ცოტანი ვართო. არა, ცოტანი არ ვარ, დებილი, პროსტა ზოგს ხო არ ყავს ვაფშე მოკლული და მაგიტომაც არ ჩანს იქ არა. მე მყავს. თავიდან ვიცი მეგონა გამის მე მყავს მოკლედ. ოპა, ჭაზე იდგა ვიღაც. ერთმანეთს. ორჯერ. მე გიმიზნევდი. გეკაიფებოდი. ოპა, ის გავარტყი. ე, ავაცდივი. უიმე, ქუსხმალი გამიჩნდა. რკინია, რკინია, რკინია. რკინია ხმალია, ია, რკინია ხმალი. ნელია. უ, ნიკა, იცი როგორ გაგარტყი? ვიცი. არც დაღმილი არ უნდა რომ შენ გარტყამდი. ვიცი, მას გადავუხტი. აუ, ამას ვერ მოვიგებ, ცოტა დავიწყე. დაიკიდე, კაც, დაიკიდე. მთავარია გავერთოთ. ისა ყო. ჰაკი ქონდა უეჭველი, რომ ისე მეტყავდა ვერ გავარტყი. ეგ შეუძლებელია. აჰაჰაჰა. საუკევი 10 კაცი მყავს, მესამეზე რატო ვარ შეხედე, იმიტომ რომ მოკლელი ამდენი მაყავს. იგივე როგორც ყველას. ოპა, საიდან გავარტყი კაცს? აი, აქ გამოიხატება ჩემი, აი, გიჟობა. საუკევი პირველზე ვარ, კაია. აი, მაღალ სახლზე ვდგავარ და იქიდან ყველას ვარტყავ. ე კიდევ რა აქვს აქ ერთს ნიკა. ცნობისთვის მაინც. ერთს ვაფშე ფლაი ჰაკი აქვს ცნობისთვის, გლაიდი აქვს. გლაიდი ჩემი აზრით ფლაი ჰაკი არაა. გლაიდი არის ჯუმპ ჰაკი. ო რა, ერთი ახტი მიყვება კიდევ. ვაიმე რა მაგრად გავარტყი ხალხო, პროსტა მე რო გადამეღო, გაგიჟდებებოდი. ძალიან მაგრა გავარტყი ის არის ერთ კაცს. მე რო ვიღებ რა. მուն, მე მოვიგე, კაია, ჰა. მე მოვიგე. მე მოვი, უი, შენ ხარ მუნ. ორი კაცი ვაიმე არა, ცოტა მაყდა შენ გადაგასწრებდი. ორი კაცი მოვკალი, მე ვმყავი 18-ზე, შენ პირველი ნახე, მეორეზე გავედი. ორი კაცი მოვკალი. კაი, არა, შენ პირველზე მე მოვედი, კაია. ულტრა კილი. ხო იცი რა გავაკეთებ, სახლზე რო ვიდე. კილ კომბო გავაკეთე ულტრა ნიკა, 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 ერთ გუნდში შევიდეთ, ცავი, სადაა? წითლები, წითლები, ნეზერი. ნეზერი. ნეზერ მე წითლებში ვარ ისედაც, მაგრამ ნიკა, წითლებში ხარ? კი. კაია, მე შოტგუნი ვარ შენ? მე რაიფლი. როგორც ყოველთვის, მაგრამ შოტგანის ნაყიდი მაქვს. რაიფლ? რიფლ? შოტგანს გირჩევ მე, უფრო მაგარი არის. ეს ამ ეხლა დათო მომისმინე. სად ხარ, აბა სად არა? აი, ახტი, შენ გამომყვები, გაიგე? ხო, მე გამომყვები, შენ უკან შენ სნაიპერი უნდა მყავდე. არა ისე წეღარ რა გიჟობა დავადენი. ხალხი ვერ დაიდარჩენს. ვაიმე, სამი კაცი, ოთხი კაცი ისე როგორ მოვკალი, პროსტა მე რო გადამეღო გამოცირდებოდა ხალხი. მართლა გეუბნები, აი ერთს ვაფშე აი ჰაერში, როცა ჰაერში ვიყავი, მაშინ გავარტყი, მერე უცბად ორს ისე გავარტყი ჩქარჩქარა. მოკლედ მაგაზე ვილაპარაკობთ. ხო, არ გვინდა ეხლა ბლატაობა რამე რუმე, ერთი კაცს გავასკელეტონე, მეორეც გავასკელეტონე. გავასკელეტონე. შენ აყრი, მაგრამ მერე მე ბოლოს ვარტყამ. მოიცა დაანებე თავი, თავი დაანებე, მე გავარტყავ. დატყდი. მესამე გავასკელეტონე. ვა ნიკა, გამაცოცხლე, გამაცოცხლე ნიკა. სად ხარ? აჰა. ძმა ხარ? მე გავასკელეტ. კიდე? კიდე ძმა ხარ? ვარ გამაცოცხლებდი. გამაცოცხლე ოე. აჰა, ცოცხალი ხარ. ბოლო ერთის არის, ერთის გავარტყი. ნიკა, მოიცა, როგორც ხედავ, ორი დარჩა იმათკენ. აქ არის ერთი. რა ორი თავისიანებს აცოცხლებ. მოვკალი. უკან, უკან. გადარჩი, გადარჩი. ერთი ნიკა, სად არის? იქ რაღაცა დაგვრჩა. მოძებნე რა. ჩაკუზული იყოს, რა ვიცი. მთაზე ვნახავ. მთიდან ვნახავ, მოდი. აი, ხედავ, ხედავ, ხედავ. მთიდან გავარტყავ. გაეკიდე პროსტა შენ. გავასკელეტონე, მოვიდი, მე გამოვკალი. კაია. აჰა, სიცოცხლე მაქვს, ორ გულნახევარი, ანუ დარჩენილი ნახეთ. შესაცმელი მაქვს მარტო. ყველაზე მეტი მე მოვკალი. ჯიჯი დაწერე. ყველაზე მეტი არ, მე ხუთი მოვკალი, შენ? მეც ხუთი მოვკალი ზუსტად. ხო, ანუ ერთად კლავდით. ხო რა. ის რამდენი ქენი რა? ვა, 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 რანკზე გადავედი. რა რანკზე? აა, მე ისევ 14-ზე ვარ, კაცო, 800 მაკლია ჯერ. ეს რომელი არის? ნიკა, ეს რომელია? ეს? ჩემი რომელი ხარ? ლურჯი. წითელს გამოვალ. არა, ლურჯი იყავი, ლურჯი. ეცადე, ეცადე. მე გადადი. გადმოვედი ლურჯში. წითელში ხარ? ხო. გენაცვალე, აუ, ამაში ვარ პრო, აი, ამას ვთამაშობ ძალიან. ეს რომელია? ძალიან მაგარია, ანუ ვანშოტში რო აა, ისა, შილდს რო ისვრი. ეს ამაში აი ნიკა არ ბლატავ, მაგრამ დათო, დათო, ერთად ძალიან მაგარ ვთამაშობ. ერთად ავაშენოთ. ხო, ნიკა, ეს პატარა სასახლეს აი ავაშენოთ. აუ, ესე გავაკეთე. და კიდე ესე იყოს ეს რაღაცა ესე ავაშენოთ. აი აქ რაღაცნაირად ესე ცოტა გავდიოთ კიდე ერთით და აქ მოდი ესე გავაკეთოთ, აი. გაიწიოს ეს ვინაა ვა? ვსო ნიკა, მაგარი გავაკეთეთ. გამოიცი. ეს გადააფარე. არ გვინდა გადაფარება. ნიკა მოემზადე. პირველი კაცი. First blood-ი. მეორე კაცი თქო? მეორე კაცი. მესამე კაცი. და წინ წადი უფრო ფუ რა გავაკეთე? მეოთხე კაცზე ჩამაკლეს. არა და აქ იმენა სულ გამწარებული ვიყავი, ნიკა ფრთხილად ითამაშე. ყოველთვის ვცდილობ მე ფრთხილად თამაშს. კიდე კაცი მოვკალი, კაია. კიდე კაცი მოვკალი. კიდევ? მეც. კიდევ? აქ ერთი ორი არის გამორჩეული. ანუ ჩვენ ანუ კარგები ვართ მე და შენ, მაგრამ იქითაც არის გამორჩეული სასტავი, რომ ხედავ. კი ნახე, ნახე, ვერც ხედავდი ისე გავარტყე. აუ გამოვიდა ნიკა, აი აქ ერთიც რო ვერ მოკლა გავგიჟდები. სამი მოვკალი უკვე. ოპა, საღოლ, ვინ გაარტყა არ ვიცი, მაგრამ მაინც. მე გავარტყე დებილს. ნიკა ხმლიანი შემოვარდეს. აუ ეს ხმლიანია ეს უჟა. ეს მე მშვილდიანი ის მშვილდიანი მეგონა, კიდე ეს შევაკალი. ოპა, მივედით. ვსიო, ცოტა გვაკლია. ნიკა ხუთ წამში დაიწყება. აი ნიკა, ცოტა უკან დადგე, თორე შეიძლება იმ გარდიქცეს ყველაფერი. იჯი პროსტა ააშენე ცირიბით რა, რაღაც ცირობები ააშენე, რაღაც ჩართები, ლა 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 ბლა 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 ბლა. Maybe you're a sneaky scout. Never knew I მოვკალი პირველი, მეორეც მოვკალი და მესამეც მოვკალი და მოვიგე. ბოლო იყო მრ, ბოლო კაცი მოვკალი მე. ხო. აი მრ მარი. არა, მე მოვკალი, მე მოვკალი. შენთან ერთ ჩემთან ერთ შენ ეგრე. 10 კაცი მოვკალი შენ? 11. 11 კი არა, 6 კი, კაი. მართლა 11-ს რა მომაკვდავი. აუ ეს უკვე ისაა ბიჭო. პარკური ხო, უერდი ვარ მე. ხო, მაგ ქავარდი. უი, პარკური არა, დრაკონები რო დაფრინავენ ეგაა. ხო, ხო, შენ ქოვარდი არის ყველაზე მაგარი. ხო რა, ლიფი. ორჯერ რო აფრინდები და. ლიფი მაქვს, ლიფი. ლიაფი და. აუ, რომელი არის ეს? აი იმ სახლზე ავდიხარ შენ? აი აი იქ წინ ხედავ სახლს, აი მანდ ავდივარ. ხო. მაშინ მანდ ვიყავი, ხო იცი, ბოლოს დრაკონმა რო ჩამომაგდო. გამომყევი ნიკა, მოდი ერთად ვიმოქმედებთ. გამოფრინდი. აქ ავხდი. ნიკა, ეგრე ვერ იზამ, ეგრე ვერ იზამ, რა გააკეთე? ნიკა, აი დაინახე ხელა შენზე მithქვი. ე არ ამოხდა. როგორ ამოხდი იმიდან? ახდი და მაშინ მოკლას დააჭერე. აა, ავიდი და. იქიდან ამოხდი მე, შენ პირდაპირ ცუდად ახდი. აი ნიკა, უკვე თითქმის კოშკზე ვარ. მე შინი ეხლა მანდ არ ჩამომაგდოს. აი მე ძალიან ცუდად გამოვიყენე ჩემი ასახტომი. ნიკა, ნიკა, გამოიწი მოიცი რა. რატო ჩავარდი? არ ვიცი, აზრი აყარტო. აი რატო არ ავხდი? ნიკა, ამოხდი. აქეთ იქ, აი კაია. ე რატო ვერ ხვდე ბიტო? ჩაყუზული ხარ და იმიტომ. აუ, დრაკონმა გამარტყა და მოვკვდი. ჰაერში დრაკონმა გამარტყა. ხო არ მოკვდი. მოვკვდი. კაი ნიკა, მაშინ მე მიყურე. მე ხალხმა დაინახა რა ვიპრეკოლე. რო ავფრინდი დრაკონმა გამარტყა ჰაერში და რა. ხო მიყურებ. კი. მე გადაირჩი. გადარჩი, დრაკონმა მხოლოდ გაგვიარა. კაია. ეხა ცოტა ზემოთაც რამ ჩადავა იმე. ვა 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 ნიკა ნახე უკვე სად ვარ. მე ჩანს მაგ სულ მაღალ კოშკზე ავიდე. ბიჭო, დრაკონები მოდიან მანდეთ, შენ მოგზნევენ. ვაიმე. ცოტა მაკლია. Dragons, be careful. ჯანდაბა ნიკა უკვე თითქმის ვარ. აა! ვაიმე დაინახე სად ამცდა. ხო. ვაიმე, ცოტაზე კოშკზე ვიქნებოდი. გადარჩი? გადავრჩი? ვაიმე. რო არ მოვიტყუო ხალხო, გადარჩი, გადარჩა ჩემი პარტნიორი და ჩამოვარდი. გულნახევარი ვაიმე, კიდე კაი ისა ლიფ გავაკეთე თორე გადავმოკლედ რა. ლიფი, ლიფი. ლიფი, კიდე კაი ლიფ გავაკეთე. ვიღაცა ჰაკერია. ჰაკერი რაღაცა გალაგული მეგონა. შევდით იდგან. აა, ვაიმე. ხო დავინახე გალაგული რო იყო. ჰაერში იდგა. ჰაერში იდგა და შენი დრაკონებო თქვენი. საღოლ მაგრად არ. ეხლა მანდენა გადახტი, ეგრე აი ზემოთ ახტი. სად გახარ? სად გახარ? რა მოხდა? აზრი არა ვარ. მე ლობიზე გადამაგდო. ხო, ვიცი. შენც? ჰაერზე იდექ შენ. კაი, გამოვიდეთ აქედან და რა ჰაერზე, იმაზე ვიდექი, ქვებზე ვიდექი ჩემი ტარი. ჩემთან ჰაერი იყო და გამოგაგდო უცბად. აა ეტყობა ჩემთან ჯერ არ იყო გაჩენილი, მართლა გეუბნები არანაირი რაღაც ისეთები გამომიყენებია თუ ესე იგი მე-19 ლობიზე ხარ? აა ეხლა მანდ ვარ. აჰა, პარტიში მოგიწვიე და ჯობია ის ვითამაშოთ ულტრა ჰარდკორი არა, ვიზარდი. ვიზარდი ბაზარი არა. არა და ისე წეღან ვიზარდები ყველა მოვიგე მე. არა. გადაეთრიე. ერთი მე მოვიგე, ერთი კი არა და მერე უკვე თითქმის ყველა შენ მოიგე. შემოხვედი? ეხლა გამოცდა გაგვიჭიროს ხო? აჰა, ჩაავიდო ტექსტური. გამოსწორდა, ჩაავიდო. მე იგი ვარ როგორც ყოველთვის. აი, ხალხო მე გემი რამდენი გაქვს მითხარ ნიკა? გემი, ესე იგი 18459. 14117, კაია. აქ ვაფშე კიდის ყიდოს, აი დებილი ყიდი და ჩემ ეს 200 ან 300 ჯემი უნდა ყირდეს. აუ ისევ ის კაი მაპი არის. ანუ ის რატო არის კაი, იმიტომ რომ ნახევარსად ზიარული აქეთ იქ წვიმის ჭამა არ დაგჭირდება. ეს არენაა და მაგიტო. არენაზე კიდე იასნა წინვე გიდგას ყველა. კაი არის უკვე ის უკვე მაქვს fireball მინდა. Fireball. Fireball-ი ბებია ჩემს არ. ოე, fireball-ი ბებია ჩემს არ და იცი? ჰელი ჰილი დავა ჰილდი დავაი ესეც. აჰა, მივხვდი შენ უკვე აა რამაზეც რომ იმას კი წესი ჯახდი, კაი. აჰა, კაია fireball-ი მაქვს. აი, fireball-ი მაქვს და ბიჭო, fireball-ს აღარ ვიყენებ. Fireball-ს რა პონტში აღარ იყენებ? არა აქვს უკვე აზრი ჩემთვის fireball-ს, უკეთესი მაქვს. უკეთესები გაქვს? ა fireball მართალია დიდ დემეიჯიანია, მაგრამ როდესაც ეს წყვილი მაქვს, არასდროს აღარ ვიყენებ fireball-ს. თუ იცი რა წყვილი მაქვს? ესე იგი, რამბლი და ისა. ოპა. გოეთრიე თქვენი. ერთი კაცი იმენა ამიკიდა პროსტა მე დამსდევს. ჩემს მერეს არავის არ მისდევს. აი ეგეთ სასტავს მე ვერ ვიტან. ამიკვია და იმენა. მე ვერ ვიტან ამ კვიატებელ სასტავს. უი მე ავაცდინე ფუ ამის. მომკლა. კაი ჯანდაბას ერთი შენ გიყურებ. ჩამიწყე, ჩამიწყე. ჩაგიწყო ყველაფერს ნიკა? უიმე დამერხა. ხა რაპიდ არ მომკლა ხუთი ხული მქონდა და ისა პირველი იმით მარშრუტი მექნა. მიდი მუნკნიგ ჰლთ მიდი. ისე ვიზარდში ვაღიარებ მართლა მაგარი ხარ. რა? ვიზარდში ვაღიარებ მაგარად თამაშობ. საკაიფოდ ვარ, მაგრამ ვერ ვიტყვი, მაგრამ აი საკაიფოდ იასნა. აი ეს რა იყო ეხლა? მთლიანად. Lightning strike-ი არ და ის უჭირავს fireball-ი. Lightning strike-ი არ დააგდო, ეგ რა არის? ე რა ბაზარია? აი პროსტა ეხა მოკალი შენ. მიდი ტენი, ტენი საღოლ. დავი ჯოხი დააგდო, ჯოხი არ დაუგდი, მაგრამ დააგდო, დააგდო. დააგდო, კაია. დააგდო და მე რა იბოვრაღა ეს. ნიკა, ნიკა უკან ქვემოთ. არავინ არ მე არ მეშინია მაგათ. ეხლა ისე შენ მგონი შენ ისე თვითონ კაცისკენ მიდის რა, თვითონ მიდის. რა? ნიკა უკან უკან წადი, უკან კაცია. სადაა აბა? ზემოთ ადი. აი შენს ხსნის. ნიკა ჯიჩეს, მიდი, მიდი, მიდი. ტენი, ტენი, შემო მოკალი. საღოლ. I hope you die in the fire. აბა. Rainbow beam, rainbow beam, ნიკა. მოიცა ავხიკო ისინი. აბა რაქენი? ავხიკე. ნიკა მოიცა ჩაგიწყობ ახლავე. უახლოესი კაცი არის ქვემოთ. უახლოესი მოკლული იქნება ქვემოთ ზუსტადაც. საფრთხე ადგავი. ეზა? გაიკიდე, გაიკიდე. აბა თავი განებით უნდა წავა. ჰე ნიკა მაგას ვრჩენი ეხლა რამე სხვა ქნა. ეგ მართლა მაუსით მიყვება და მიყვება კიდევაც კი. მე კაცს მგონა რომ მიყვება. ეხლა მე შეიძლება მოვგდე. არ მაქვს სიცოცხლის მომატება კაი. არც მე, მაგრამ ნიკა ქვემოთ, ქვემოთ ისქენი. გადააგდე კაცი. ამოდის? აუ, მოვკარ ბიჭო! უიმე! კაია ჩააგდე. ურტყი, ბუშტი ურტყი ბიჭო. ბუშტი ურტყი დებილო. არ მინდა ბუშტი. გაიქცა, გაიქცა. სადაა? სპიდი აიღო და აიქცა. აუ ბიჭო, სიცოცხლე, ორი გული მაქვს. შეიძლება წავაგო ეს. არა მგონია რომ წააგო. კარგი, მაქსიმუმ ესე რომ გადარჩე. ეხლა ეს არის ჰეალი, აი ჰეალის პასი. არ მაქვს, ჰეალი არ მაქვს, თორე ბაზარი არაა. აი დაიცადე თავი, მოგემატეს კაროჩე სიცოცხლე. აჰა, კიდე ერთი კაცი მოკვდა. იმ წეღავი წყალდი იმის როგორ თქვა, იმის სასარგებლოდ. იმის ნახელავია. ხო. რატო ხილა მაგამ? აი რატო ხილა? რატო ახილა, ჰა? ბიჭო, ხუიზნოს რედი. აბა. ჰევი. ფუთის ბენსერ here, ფუთის, ფუთის. ო კაი, ტია ფორტრესზე გადაყევი შენ. კაი. მომენატრე იქ თამაში. ო, მე გუშინ ვიყავი. ითემები გავყიდე. პეიდეი გაქვს ხო და ეხლა თამაშობ ხო დავიჯერო კი. დავიდი დაუტიე, გადაუარე. გვაქვს რა, ახე რა. ეხლა დაიტრუსება ეხლა. და ეს გავაგდე რას ვთქვი? რატო მოკვდი? ელვა ჩამოაგდო. ელვა ჩამოვარ და იქით. მოდი არ გოგიმართა, მაგრამ მოდი მთავარ იმაზე რა ქვია. მაინპლექსზე, ანუ იქ მთავარ იმაზე ბაზაზე მოდი. თავიდან დავიწყოთ. ვიდი და პატარა, აა გადავრჩი. ოქეი. ო. და მე-19 You are so მე-19 როგორც ყოველთვის ხომ? ბაზარა ნიეტო ბრო. ფართი მოგეცი. აქ 154-ზე მეტი ლობი არის. მოდი ეხლა ვითამაშოთ. მოდი ერთი ვიზარდიც რა. ვიზარდი არა. კი, მოდი ერთიც. სუპერ ფაიტბალი. მოიცა, კაცი ჩესტებს სცემს და უყურებ, აბა რას რა. ბიჭო, ან ვიდეოს ვიღებთ, არ დავიწყდეს და ნუ მიხსნის ვიღაც. აჰა, პატარა ის პატარა ისა მოვიდა ღორი. ამას შეხედე რაღაცია. ამას შეხედე რაღაცია. რა, მერე რა? რაღაც გადავა. ვიღაცას ბლეიზ ქონდა ვაფშე. ნახე, ენდერმენი გადავაგდე. კაი დროს ფართიში შემო. სად არის ნიკა? ფართი. მანდ ვარ. აჰა. სუპერ პეინტბოლი? ყველა არისო. სუპერ პეინტბოლი არ გვინდა თო? ზარალები სავსეა. არა, სუპერ პეინტბოლი არ გინდა მესმის? გესმის ამის სხვა ხო? სნეიკი. სნეიკი მოდი. აუ, შიპ-ქუესტი მოდი, ცხვრები რო გადაგაქ. არა, შიპ-ქუესტი დებილობა, სნეიკი რა. კაი. და საყვარელია. საყვარელი რაღა მაგარი თამაში არის. მე მევასი ამ მაგალითად. აქ სუპერ სნეიკი რა ეს რა პონტები არის? უფრო დიდი ხარ. ესე იგი. აქ ვაფშე არაფერს არ ვაყიდებ რა. არც მე. აი ერთ რაღაც გეტყვი, მოგიგე აქ მოდის მე? კი. არასოდეს ვიცი. მე აქ არასოდეს არ მომიგე ვაფშე არც. ერთხელ. აფკ ვიდექი ახაც. შანსი არ არა, შანსი არ. დიდი ვიდექი. შანსი არა, კედელს რომ მეიტაკო ცოტა ხანი დიდი ვიდექი, და ეს გამილაგასავი და მოკლედ შუა გზაში რომ ვიდექი კედელს ვეტაკებოდი და გალაგა და გაჭედა თვითონ რატომღაც ვერ მივხვდი, ანუ კავკასიისთან ინტერნეტი გაცხრა უარი და მაგ მომენტში. აქ სულ ჭიტავს მართლა გეუბნები. როგორ ცხრების სპაუნდება ძალიან ბევრია და რატო უკვე შევასქნი? უკვე შევასქნი მე. აი დებილობა გავედი სნეიკიდან. მართალი ხარ, აი ხა სნეიკში რა უნდა მოგეწონოს, აი ესე დებილობა. არა მე ცოტა გადავუფსავ იცი. მე-19 ლობი. ლობი 19. დროზე სუპერ ფაიტბალი დიდხანს კი არ დაგველოდება. რა მასიას, რა თქმა უნდა სუპერ ფაიტბალი არქეიდზე შევიდეთ ბარ იმიტომ. კაი, არქეიდი დაეთანხმე. ჰართი მუნ მუნკ მანდ ვარ. აჰა, 13-ნი ვართ. იმედია პირველივე ცირობა არ იქნება? წამფერია. ეს რომელია თო? ის ისა ისევ რო იქ დარდიხარ, მე რომ მიყვარს. პირველი რო გავდივარ სულ. სულ აი ეგ მართლა მაგარი არის. იმედია ისევ ის მაგარი მაპი ამოვა. ეს იყო როგორც ამოწეულებზე უნდა ივგე. ბიჭო, როგორც დაუთვალე, ეს იყო მე-6. ოთხი კუდე დარჩა. აა, ეს ცოტა სხვა არის, ხო იცი? პირველად ვხედავ მართლა გეუბნები. ეს ძალიან ცუდია. ვიღაცას გაუჭედა და ის მთელი მიწები ჩაენგრა ოთხ კუთხეზე. ვიღაცა ჩემნაირი გიჟია ამ საქმეში. მე ცოცხალი ვარ ჯერ კიდევ რას რა პროსტა იცოდი. ოპა, ჩავარდი. ჩავარდი მე ცოცხალი, ნიკა მანდ ხარ? სამწუხაროა, მაგრამ ვერ მოგიშვებ. დათო, ხაზებზე ვიაროთ, მოდი. მე ხაზზე მე და შენ ვართ და ერთი ნუბი ვიღაც ცოცხალი. აქ გვეჭველი არ პირველზე მე გავალანშე. აა ბაეგალსაც აქვს შანსი, მაგრამ იმედია გაშრიალდება. რო დავარტყა მოსულია? ოპა, ჩამაგდო. ჩაგაგდო? ხო. ხო არ დაგარტყა. დამარტყა და მაგიტო. დაგარტყა ბაზარი, ეხა მოიცა მაგას მეც დავარტყამ. ნახე რა ნაკლად ვარ. აა, უი, მესმის, ჩემი მოვიგე. მესამეს გავედი. აი, ამაი მესამე რაც არა ცუდი, მაინც ტოპში შევედი. Free place-ზე, აბა. GG. აჰა, 20 გემი პირველი წესთვის. ეს რომელია? რანერი ვარ მე. რანერ ბაშ. აა მე არ შედივარ, ანუ ნოტა კრიპერი რო გადაგდებული რო გდიან და ეგ იყოს თო. რა? კრიპერი რო დაგდებული ეგ მაპი. ანუ ოთახში რო ხარ, ნეტა ეგ მაპი იყოს. მოიცა, მე მოხვდი ის კრიპერი რო არის, თოჯინა? აა ეგ მაპი მაგრამ მიყვარს. მეს ნეტა ეგ იყოს თო. თოჯინა, თოჯინა. ანუ ის მაპი არ იყოს სოფელი რო არის, თო მაგარი უაზრობა არის. თოჯინა იყოს, თოჯინა. მაგ მაპს შევარქვათ თოჯინა. კაია ეგა. ეგა, ეგა. მე არ შედივარ შენ. ო, როგორც ყოველთვის, აბა მეტი ვინ გაზღვევს? მეტი ვინ გაზღვევს, მე თუ არა? აი მეს უკვე აქ არის, შენთან იმედი ჩემ წინ არის შევს გადატანი. აი ავთი. ის ზემოთ ამოისევს ჩვენს იმას. ჩვენ გამოჩენილ ბანაკზე, სადაც აფკ მოვიგე. პრიკოლი აფკ. დათო ამოდი, ამოეთრიე. ოქრი ვარ. ისევ არ გაიფიქრო, პარკური არ დამავიწყდესო. ბიჭო, ვაიმე რა, ეხა მაგაზე ვფიქრობ. ვაიმე. დაგარტყავ, რატომ არ დაგავიწყებ? ო, ტაბებში არ ჩავარდე რა. ჰა დაინახე წყალი დასვა უკენი. შეხა ნიკა, შეხა ტელეკრანები ამოდიან და ნახე. გავა, საიდან გავარტყე ტელეკრანს? აუ შენ გარტყა ამიტომ? აი, მე ბოდიში, მე ბოდიში. შენ გადაგაგდე. გადაგაგდეს. მეც გადამაგდე. გადაგაგდეს. გადარჩი. ჩავიწყო ნიკა? მომიკალე, მომიკალე. ნიკა ჩავიწყო, შენ უკვე ვითომ ვითომ შემოგზნე გესმის და ის მაშინ ხო მაშინ გაითქვენ რომ ანუ ეს მოკლავსო რა. საგ, მოდი სელფი გადავიღოთ. მოდი. აა ამოვალ და გადავიღოთ. მე აქ ვიდგები და ზემოთ ავიხედოთ. გადავიღოთ. ეს. აა! რა ჩემი ფეხები უნდა თუ ძმა ხარ? სელფი არ გადაგვეღინე, გადაგვეღებინეს რატო? აბა. დამუსუები აბა. რომელი არ შენმა გამარტყა ეგ მაინტერესებს. აი ისე მაგას გაეთრიეს, გაეთრიეს სკელეტონი მომდევს. აა. ბიჭი ეს იმ რა ხა დედას უტირებ რომელმაც მე ჩამაგდო ჭყან. ანუ სელფი არ გადამაღებინა. აი შენ ხარ ხო ბრატ? მოდი აქ შენი დედა ვატირე შენი. აი დებილობაა თო, როდესაც შენიანი გადაგაგდებს. ეგ არის ნაბოზრობა. ჰაჰაჰა მოვკალი. აი ხო შენი არ გადავერს ქვის ხმით კი ეგ არის ნაბოზრობა, მეოთხე ადგილზე გავედი მე. მე გავედი მეექვსეზე. ან მეხუთე რა. აი ეგ არის ნაბოზრობა. შენიანმა რატო უნდა გადაგაგდოს თო? მე რაც უფრო მეტი მოიგებთ, მით უფრო კაია თო. რავი რა, ზოგი პირველადგილებისათვის პირველადგილების ეხლა აი ხალხთან ჩანვარ მე როგორც ჩვეულებრივი ისა პლეიერი რა, ანუ ჩემ თავს, ანუ მე ჩემ თავს ვუყურებ და სინამდვილეში მე ვარ ლამაზი ჭრელთმიანი სკელეტონი, აბა. აბა. შენთანაც ეგრე ჩანს, მაგრამ სელფის გადაღების დროს რატომღაც სკელეტონი არ ვიყავი. მე რო გადაგიღე სელფი ვიდეოს იმით სახით, იქ უკვე იყავ. ლამაზ სკელეტონი. ძე გაშვერილი ხელებით. ადარდე ეხლა შენ ვინ იყავი და რა იყავი. ხო არა, დავაი ჩავაკალით ეს დებილი როჟე როა. Maybe you are a sneaky scout. აქ რო აუ ვერ ახვდებიო, ვერ ვხვდები. მე პარკურ მასტერი ვარ. ჰაჰაჰაჰა, აღარ ვარ. ვიღაცა მოიგო. ჯობია ეხლა აფკ-სავი ვიდგე დოთ მოვიქმნა, აბა. რეო? რომელია? ა. ა, მე რომ მიყვარს? ა? რა ის ყავს რო დარბი ხარ? აა, სლამშოთერი, აუ. აუ დრაკონი ერთი ვერ ვნახეთო რა. წამო ნიკ შენ დრაკონი რო იყო. ძველ ვაკში მან დრაკონი მოგზნევდა. ა ეს ისაა? აა ესა. მე რო ვერ ვიტან. და მე პირველზე რო გავდიოდი. გავდიოდი და ეხლაც გავდივარ. რატო აცდა? ვიღაცა აი ჰაკერია ვიღაც. ვიცი ხო ჰაკერი. ავკალი, მაგრამ ჰა. სტივი არის. სტივი ხო სტივი ვიცი. ჰაკერი კვლავ და მაგრამ ჩავაკალი მაინც. და დაი მახსოვრი რომ ჰაკერს ხო იცი აი ჰაკერია ეგ სტივი მართლა. ხო იცი ჰაკერს რა შეუძლია ერთდროულად ორი კაცი მოკლა რა. ხო ჰაკერია. ორი კაცი მოკლა ერთდროულად. ეს უკვე მე ის ვარტყამ რა, უკინდა ვარტყამ რა და შემომიტრია და მტენა. ბიჭო, აა ვაფშე კაცს ვერ მოკლა, ვიღაცამ რვა კაცი მოკლა რანაირად? ჰაკერია ეგეთობა. ჰაკერი არა, მაგრამ შეიძლება უმართლებდა რა, ანუ დებილები დახვდე წინ. დებილები დახვდნენ წინ. მართალია, შეიძლება ჰაკერი იყო. არა, ჰაკერიც არ მგონი, მაგრამ. ბიჭო, რატო აცდა? ვიღაცას კილეურა აქვს სერიოზული. ხალხ თქვენი მოსაზრება დაწერეთ აქ თუ არა. იმიტომ ისე მირტყავდა რომ ახლოს არ მიმიშვა და სწრაფ-სწრაფად. აი, პროსტა 1.8 ვერსია და ჰაკი არ მაქვს. თორე 1.7 როგორ არა, მე მაქვს, მაგრამ არ ვიყენებ. 1.7 ანუ მაქვს რაღა, ვიცი რა პროსტა ეგ. ჰაკს ჩაურთავდი ამ ჰაკერებს და აი 1.7 სურვაივილზე რატომღაც ჰაკით მევასრა თამაში, იცით რატო? ჰაკერებს, აი ყველა ჰაკერს ურთავ ჰაკს. ასე ჰაკერს ჰაკით უნდა გაუმკლავდე. არა, ჰაკერს მთელი survival games-ი ცარიელია. ჰაკერს რო პროსტა გაუმკლავდები და რომ მოკლავ, ეგეს მიღწევას საღოლი მაინც მოკლე ნიკა. Survival games-ი მგონი ჩემი შიშით ჰაკერები აღარ შედიან. აჰა, ეგეთი რაღაც გამგონია. ოპა, ვიღაცამ სერიოზულად გამარტყა. Triple kill-ი რო გავაკეთე. აი ჰაკერი ძმაო. შემომიტრია, სუფთად გამარტყა. როგორ მიხვდა რომ უკან მიდექი, ეგ კითხვა ეხლაცაა ჩემ თავში. არა, ხო ურტყამ და მაგიტომ. არ ვურტყავდი. თითის არ დამიდია. შეგან ბიჭების მოის. არც მირმენია. აი, ოდნავ ჩუმად მივდივარ. რა, ეს მართლა ჰაკერი იყო ხა ბიჭო. პატარაზე მაუს მოკიდა ხელი და პატარაზე დააჭერა, არც გაუწერია ის ისე გამარტყა. ვიცი. სტივი მართლა ჰაკერი არის თო. და მოდია, მოდია, მოდია. რატო მოხდი ახლა? რა გამოგზარდა? აჰა. ეს გალაქსი მოიგო, აუ მე ვიცი, მეორე. გალაქსიმ რაღაცა გააკეთა. ანუ რვა კაცი როგორ მოკლა? კიდე მინდა ესო. აი ეს მეც მაგარი მინდა. მო თვითონ ამაზე შევიდეთ? აი და შენი ბრალია რა. ის ვიდეო რო ჩავარდა სულ შენი ბრალია. არა და მართლა მაგარ რო გადავხდით მანდ. არა, პროსტა ისე ის შუა ვიდეოში გამახსენდა პროსტა რა, ეგ რაღაცა და მეთქი აუ ნეტა ისა სიზმარში მენახა თქო ეგა და არა გამიმართლა არავინ. არა დაიკიდე ეხლა მოსახდენი აი მენა ყველა ხელმოგებული იყო იქ. თან მენა მე და შეთა რა მაგრად აი ცხვრებზე რა მაგრად ვიღადავეთ. აი ამას ვერ ვიტან. აი ეს მაგარია გასაყვავილები. სნოუბოლები ხო ისე როგორც უნდა გააძრო. უნდა დაამტვრიო რაღაცები და საჭმელი თუ გეძლება უნდა დაამტვრიო რაღაცა. მე ნაჯახი ვარ ხო იცი ერთდროულად ხუთ კუბიკს ვამტვრევს. ეხლა აი ეს ამათ როგორ აქ საჭმელი გეძლება ხშირ ძალიან ბევრი. უნდა დაამტვრიო რომ მოგიმატოს. ანუ ფასუკოსავით რო არ იდგე მაგიტომ არა ეგ. ნიკა რა კაია ხო მათ ზემოთ ყვავილებზე ხბუნვა. მარჯვნივ გაიხედე კაცი არ ჩეკოს. ე მე ნიკა მაგ მაგ ყვავილში. ჰა კაია. უკვე აღარ არის. კაია კაია. It's freaking awesome. It's pretty awesome. ვიღაცა აზრი აღარ აქვს, აი წინ ყვავილზე გადახტე, ყვავილზე, წინ ყვავილის დოცე. მაგარი კაცია რა სტივი. ნიკა, რაღაც კაი უნდა გიქნა, ხო იცი? რა? ჩემ იმაზე რა ქვია, როგორ ვთქვა, ჩემ faithful ტექსტურზე უკვე სტივის გრიპი აღარ არსებობს. ხო, არ ჩემთან. სტივის გრიპი რატო დავარქვი, ნიკა, გადაძე ფრთხილად, ბიჭო. ვიცი, ვიცი. ნიკა, ცოცხალი უნდა იყოს, შემალალა. კაია, ჩათხარ, ჩათხარ. აი ეგრე. შენ ჩემმა ლალა რომ მითხარე გამოვცოცხლ. გამოცოცხლ. მიდი, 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 მიდი. ცოტა, ეგ ჩააგდე, თორემ არ მე ჩავაგდე. ნიკა, ჩავაგდეს, ბიჭო, გამჭედეს. არა, ერთად ჩავართ რო. მეორეზე გავედი. აი ამან ეს. გამჭედეს და ეგ ბაზარი იყო. არა ბიჭო, პროსტო ვერ ამოდიოდი რა, გიტყამ და იმ და. აა, ჯამპ, აუ ის სირობა არ მაგრამ იქიდე. რომ სირობა სად არის ერთი სულ? მე მე რომ მიყვარს? ჩვენ რო გვიყვარს ხო? არა, ისე ის მაგას ნაგირი იყო ისე ჰაკერია. აი ეტყობა, აი ეს გავდე გუნდრობ კატზე ჰაკერია, აი ეტყობა. რა, ხო, ე მართლა ჰაკერია. ჰერო აქვს ნაყიდი და ეტყობა რომ ჰაკერია. არა, არა მგონია ეტო მე ჰაკერი იყოს ეგა. გითხრა რა, რა მგონია ეგა? მაგარი მოთამაშე ამ სერვერის. და გეტყვი რატომაც. ჰეროც ვაქვს, ანუ დებილი არ უნდა იყოს რა. ჰერო ნაყიდია უმეტეს შემთხვევაში. ნაყიდი რა, ხო, აბა ეხა ჰერო თუ ხარ, ანუ დიდი ხანია ამ სერვერზე თამაშობ, ეხა უაზროდ ხო არ იყიდი ერთი ორი თუ შედიხარ, ანუ დიდხანს თამაშობს ამ სერვერზე და იცის ყველაფერი. ყველაზე კაი ისაა ეს პრემიუმ სერვერი მთელ Minecraft-ის ისტორიაში. ანუ ყველაზე Minecraft-ის ისტორიაში ეხაც ყველაზე მაგარი სერვერია მე თუ აი იცი რა უაზროდ თამაშობ, ძალიან ჩავხტი რო. აქ რო ბიჭო ფაქშენიც ყოფილიყო ცოტა სერვერი ის იქნებოდა რა. აი ხალხო, აი ეს ვიდეო მაგარია რომ მგონს, იმიტომ რომ აი ჯანი დამელია ვაფშე. ყველაზე კარგი რაც იყო ის უკვე ვითამაშე და ანუ უკვე მაქსიმალურად ვითამაშე რაც შემეძლო. გავიკეთე. ეგ ერთი ჩათის გამო ნიკა, მიყურებ? ხო. ცოცხალი ვარ. მოვიგე. რა შეგიხსენე? აჰა, აქ ხო მე ამ იმაში ორჯერ ვითამაშეთ და ეგეც მე მოვიგე ორივეჯერ, კაია. ეს რომელია? სპიდი სნეიქ. აუ ეს მე მევასება მაგარი რო. აქ ხშირად ლაგავს ხო იცი ძალიან? სნეიქში ხშირად ლაგავს და ხშირად. ხო და მე კიდე ჩემი იმის ბრალი, ანუ ჩემი ბრალი მეგონია რა. You found ნახე თუ 136 coin-ი ვიშოვე. ჩემი რა მაგარია, ნახე შეხედე ჩატს. ვინც აღარ მილოცა. კაი. კაი, ეს მახა 136 coin-ი. აუ, რა საშინელი ხმაა. აუ სიმღერა ხო? ხო. რა დებილების სიმღერა. ეს ხო ხა სულ დებილი ძველი სნეიკი ვარ დებილებო. ხო არ მოკვდი უკვე? ჯერჯერობით არა. ჯერჯერობით ხალხს ვკლავ. ოვა. და ეს ორი კაცი ერთმანეთს გვერდი გვერდი ყავს, ხო იცი ისე უნდა გაკეთო? ეს ცოტა ბეზონში ხო ნახე ნახე რა მე მაგარი ვნაგლე. აუ თეთრის მაგარი ნაგლობს. მწვანე მოვკალი. მწვანე სნეიკი გადარჩა. ვა, ლურჯი სნეიკო. აუ აჩქარდა უსფრად და იმ წამსვე შენ დაგედაკე. საგ არ მიდი მოიგე. გადავრჩი. აა, ესე გადარჩა. საღოლ. ნიკა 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 ისე რო ცადე, აი ეს ყველაზე ორი ერთმანეთის გვერდი გვერდი მიდიხართ, ხო? აი ცოტა კედლისკენ წადი, რომ გზა აღარ ქონდეს რა. ნიკა მარცხნივ წადი, მარცხნივ. ცუდი იქნება მაგა. ნიკა, მწვანე მაქეთკენ მოდის, მწვანე მაქეთკენ მოდის. ვიცი. მიდი გადასწარი, ახ. გადარჩები, კაია გადარჩი. აი ეს ეხა ეს მაგარი მელოდია ეხლა, ხო იცი? ნიკა, სად წახვედი ტუ? არ აზრი არ ვერ ხვდები რა უნდა გააკეთო? მოუჭერი გზა, ნახე უკვე რამდენი ხართ. ე დაინახა შენში გაიარა. საღოლ. პირველი მოგება. პირველი მოგება. მომილოცეთ ხალხო. ვის მე მაინც ვერ მომილოცავთ, მე მომილოცავთ, როცა დაიდევა ვიდეო. ყველა ეს დაიდევა. შენ წინ გავარ ეხლა. მაგარია, აუ. ეს იყო მეცხრე. აჰა, მეათე ჩემი საყვარელი და ვსიო. არა, არა, მოდი ამ კიდე ერთი რა ნიკა. აი. აი. ოთი იმედია და ის სნეიკი რო კი არა და აუ. ა ჯაფი რო იყოს რა. როგორ მინდა ამის შემდეგ იყოს დრაკონი რომ მოქცეს Dragon Escape. მე ვარ escape არტისტი. ანუ ნიკა F12-ია. F12? რატო? ვერ მიხვდი იმის. რა? არა, ვიდეო ბლა ბლა ბლა. მე რა? ისე კითხე, მოკლედ, კაი დაიკიდე. დავიწყე. აა, გაიტანეთ და ვიდეო ჩართულია თუ არა? ხო, ხო. რა თქმა უნდა ჩართულია, პინგი 60 მაქვს, ფულ სკრინი მაქვს, რა თქმა უნდა. ფულ სკრინი. ეხლა ნახე მე რა ვიპრიკოლო. გამოცე ვიღაცას ხედავ, ზედმეტად დაქრის? მოისერინე ბრატ ახლა. არ ეჭყობ, არავის არ უკვე ვიღაცა მიტყობს, უკვე ვიღაცა მიტყობს. არავის არ ეჭყობ. ჩვეულებრივად არ და სუფლი დროპებზე გაეკიდე. სუფლი დროპი სადაა? დაეხადება. სად დაეხადება ეს? ოპა, ვიღაცა ისაა. ამ power-ups ფაუნინგო. ო, გამომააშკარავეს. გვარდება. სადაა? შუაში ჩუდექი. აჰა, მივსდებ. ვინმე მაიღო? კი, კვლავ იმ დებილს. ვაიმე გამაშავა. ხედავ მაინც იმ დებილს. მე ჩვეულებრივად დავდივარ უკვე. ის გავაკეთე და ჩვეულებრივ მოქალაქე ვარ კაც. ოპა! ეხლა აღარა ვარ. ვარ. უშენი! ადი ეხლა მე და ეს საპლი აშვება? ან ძალიან გემატება. აა მე არ დამეცა. რატო აი რა მოხდა? აი ძალიან სასწაული თამაშია. მოკლედ. გინდა კაცს როგორ უნდა მიხდე შენი წერი ის არის, ანუ მოგიათ. სწრაფად დარბის, სწრაფად დარბის. არა, თავს ქვემოთ ხდის. ხო, ვიცი მოკლედ ესეთ პოტი ანუ ძალიან ისეთი რა გამოდის დროზე? აა ბოდის ვიყიდი ამ რაღაც იმის გულიზე, რაღაც გულიზე. ნუ ვითომ არაფერი ისე შესაძლებელი ბლა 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 ბლა. დროზე რა ჯერ წამომიხდი? აა ხო, იმასაც გეტყვით რომ უკვე 12 საათი არის თითქმის. რა 12 ის 12 15 რა. Too much. მალე დავთავრდეს. ხო და მოდი ამით დავამთავროთ მართლა ხო. მოკლედ მავალ შეხვედრამდე რამე და არა ნიკო, მოდი დავამთავროთ მალე რატომ? აზრი არა ვარ სად ხარ და რავი რატო დავამთავროთ. კაცი შემოვკალი. სა აუ საითკენ არ იყოს დანახე ეს საპლი. მიმიდი მოვასწებ. აი რას. და იმ აღებულ ვინც აიღო იმას კვლავ. სამი ლეველია ვერ მოვერად. ვერ მოვერია მართალი ხარ. მოკლედ არ დავამთავრ ჯობია. ხო რა. მომავალ შეხვედრამდე, აი ძალიან მინამუსობა ამ ჰაკერთან მოვხვდით რატომღაც და რა ვიცი ახლა კიდევ რაცი 10 კაცი გაიკვირვა ერთდროულად, რა ვიცი. მოკლედ მომავალ შეხვედრამდე გამოიწერეთ არხი, დაასუბსკრაიბეთ, დაალაიქეთ, რა ვიცი, არ დაგეზართ არა. თუ რამე არ მოგეწონათ ამ ვიდეოს გადაღებაში, დაგვიწერეთ კომენტარებში. მალე უკეთეს გადავიღებ და უფრო არ დამეზარმა და უფრო კარგ გადავიღებ და მე გადავიღებ, იმიტომ ამ კაი, კაროჩე, კაი, всё, მოიმე, всё. და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე.